პრეზერვატივს თქვენი პარტნიორი? არა? აი ეს არასდროს არ გამოგიყენებიათ? რომელ პრეზერვატივს იყენებთ? ხარომას ისე. და ფასი დაახლოებით როგორ ხარ? 3.5. პარტნიორი არ მყავს, ასე რომ არ ვიცი, ალბათ ზოგადად ბიჭები იყენებენ, რა თქმა უნდა, საჭიროა. იყენებთ თუ არა პრეზერვატივს? თქვენი პარტნიორი იყენებს თუ არა პრეზერვატივს? მეუღლეა და არ იყენებს. არც გამოგიყენებიათ არასდროს? აი, რამოდენიმეჯერ. იყენებთ თუ არა პრეზერვატივს? არ გამომიყენებია არასდროს, რაღაც ცუდი გამოკიდებული მაქვს და ეს წარმოდგენა პრეზერვატივზე საერთოდ. და რატომ? რა ვიცი, მგონია რომ ვერ მიიღებ სიამოვნებას. ვამგზნი? დაავადებების გავრცელების პრევენციის მიზნით. ძირითადად რა ფასის პრეზერვატივს ვყიდულობთ? საშუალო, მაღალი დონის, რა ვიცი. საშუალო რომელია ფასები დაახლოებით? რა ვიცი, ფასები. მე ოპტომ მილაგია ხუთებით მაქვს და ვერ გეტყვით.